სტუდენტი დედა გმირია. სახელწოდებით სტუდენტთა ფედერაციამ სტუდენტი დედებისთვის შეღავათების მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვება დაიწყო. კამპანიის მიზანი უმაღლეს სასწავლებლებში სტუდენტი დედების ფინანსური ვალდებულებებისგან გათავისუფლება, მათი წახალისება და ასეთი კატეგორიის სტუდენტების სტატისტიკის დადგენაა. ინიციატივა საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას წარედგინება, რისთვისაც 30,000 ხელმოწერაა საჭირო. კამპანიას პაატა ბურჯულაძის საქართველოს განვითარების ახალგაზრდული ფრთაც შეუერთდა. გამოდივართ ინიციატივით, რომ უმაღლეს სასწავლებელში ყველა სტუდენტი, ყველა სტუდენტი დედა, რომელიც კარგად სწავლობს, მათ მიეცეს სტიმული დამატებით სწავლის მხრივ და მოიხსნას ყოველგვარი გადასახადისგან ვალდებულება. მიმდინარეობს ამ თემასთან დაკავშირებით მუშაობა და როგორც კი მზად იქნება კანონპროექტი და ინიცირებული იქნება საქართველოს პარლამენტში. ჩემი აზრით ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია, რადგან წახალისდება სტუდენტი დედები, იმიტომ რომ ბევრს არა აქვს საშუალება, რომ გადაიხადოს, მოვიდეს უნივერსიტეტში და ისწავლოს. ვფიქრობ, რომ კარგი ინიციატივაა.